Το σπορτουγολιζέρος, ναι. Τις φυσικά, χημία, εσύ τι έκανες. Πολυζαρδία, σχεδόν σε Ασοციაციათია ეს ახალგაზრული ცენტრების წევრებმა მოვაწყვეთ სამუშაო და სასწავლო ვიზიტი საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლოში. დღეს მე ამ კლუბში შექმნის დღიდანვე ვარ და ჩვენ ახორციელებს ხოლმე სხვა ღონისძიებებს, როგორც არის საქველმოქმედო აქციები, ასევე სასწავლო ვიზიტები და აღნიშნავთ სხვადასხვა საერთაშორისო დღეებს. ტრადიციულად ვაგრძელებთ ესე ვთქვათ მიღებას სასწავლო პროგრამების ფარგლებში, სხვადასხვა სტუდენტების ახალგაზრდა მოსწავლეებს რომლებსაც ინტერესი აქვთ, რომ თავიანთ სამოქალაქო და სამართლებრივი დონე გაზარდონ და ამ შემთხვევაში დიდი ინტერესი აქვთ საკონსტიტუციო სასამართლოში და ამ შემთხვევაში დღეს ჩვენთან სტუმრად იყვნენ ზუგდიდის მუნიციპალიტეტის სკოლის წარმომადგენლები, რომლებიც საკმაოდ აქტიურად გასაკვირი იყო, რომ ძალიან კარგად იციან საკონსტიტუციო სასამართლოს მუშაობის სპეციფიკა. ასოციაცია ათინეთის სამეგრელოს რეგიონში ახორციელებს ორ პროექტს: ეროვნული ინტეგრაციის გაძლიერება საქართველოში და ახალგაზრდების ჩართულობა და განვითარება, რომლის ფარგლებში ჩამოყალიბებულია ახალგაზრული კლუბები, ცენტრები ზუგდიდის მუნიციპალიტეტის სოფლებში და მათ შორის ზუგდიდში თვითონ ქალაქში, რომლის ფარგლებშიც გადავწყვიტეთ, რომ მოგვეწყო სასწავლო ვიზიტი საკონსტიტუციო სასამართლოში.